მოგესალმებით. ამ ვიდეოში ჩვენ ვნახავთ ვიდეო გაკვეთილებს. ვიდეო გაკვეთილები მოცემულია სამუშაო დაფაზე, თუმცა ნებისმიერ ადამიანს ან სადემონსტრაციო ანგარიში და შეუძლია ნახოს და გაეცნოს მას. ვიდეო გაკვეთილებში მოცემულია დაჯგუფებული ვიდეოები თემატურად. მათი ნაწილი ჩაწერილია, ნაწილი მოგვიანებით ჩაიწერება. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა უყუროთ ვიდეოს, გადახვიდეთ YouTube-ზე და YouTube-ზე უყუროთ ვიდეოს, გააკეთეთ კომენტარი ვიდეოსთან დაკავშირებით, ასევე მოიწონოთ ან დაიწონოთ კონკრეტული ვიდეო. მინდა გთხოვოთ, რომ მიაქტიუროთ, გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები, რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ, კრიტიკული მოსაზრებები სავსებით მისაღები იქნება კორექტურების ფარგლებში, თუ რამის გათვალისწინებას შევძლებთ და გამოსწორებას, შესაძლოა რაიმე ხარჯზე იყოს გაფარული, შესაძლოა რაიმეს თქვა გამოვაქციოთ ყურადღება და თქვენი იდეების მოწოდების შემდეგ, თუ ეს გაკეთებადია, გონივრულია და კარგია, აუცილებლად ვეცდებით, რომ გავითვალისწინოთ. ვიდეო გაკვეთილები ზოგადად გაძლევთ საშუალებას, რომ დეტალურად გაეცნოთ პროგრამის ფუნქციონალს, ანუ უშუალოდ პირველი წყაროდან მიიღოთ ინფორმაცია თუ რა არის ჩადებული ამა თუ იმ ღილაკის ქვეშ, რა რას აკეთებს და ასე შემდეგ. შესაძლოა იფიქროთ, რომ ვიდეო გაკვეთილები ეს არის დაკარგული დრო და თქვენ ინტუიციურად შეგიძლიათ დამოუკიდებლადაც მოხვდეთ თუ რა რას აკეთებს, კი ბატონო, ჩვენი მიზანიც არის და ზოგადად ნებისმიერი პროგრამისთვის ამოცანა რომ შექმნას ისეთი ინტერფეისი, სადაც ერთმანეთს შეძლებს დამოუკიდებლად ინტუიციურად ათვისებას და მუშაობას, თუმცა სასურველია ერთხელ მაინც დეტალურად გაეცნოთ ვიდეო გაკვეთილებს, რადგან უამრავი ნიუანსი არის ჩამალული, რომელიც ასე პირდაპირ შეიძლება თქვენთვის ადვილად შესამჩნევი არ იყოს. გარდა ვიდეო გაკვეთილებისა, ასევე იგეგმება, თუმცა ჯერჯერობით ეს ინსტრუმენტი არის დატესტვის რეჟიმში და მომზადების რეჟიმში, ანუ იგეგმება ცოცხალი კონფერენციების მოწყობა, სადაც დაინიშნება კონკრეტული დრო, მაგალითად კონკრეტული დღის, კონკრეტული საათი, როდესაც ყველა მოხმარებელი შემოგზადებით, იქნება საშუალება ჩატის მოაგვარი, ანუ კომენტარებში დაწეროთ რა გსურთ ვნახოთ. მე თქვენთვის სასურველ მოქმედებას გავაკეთებ ჩემ კომპიუტერში, ასევე წამოვა ჩემი ხმა, ანუ ცოცხალი ტრანსლირება მოხდება და თქვენ გექნებათ მოხმარებლებს შესაძლებლობა თქვენთვის საინტერესო და სასურველ საკითხებზე ცოცხალ რეჟიმში მოისმინოთ ჩემი განმარტებები, ასევე ნახოთ თუ როგორ უნდა გაკეთდეს ესა თუ ის ფუნქცია. აღნიშნული მექანიზმი ძალიან მალე დასრულდება, თუ სურვილი იქნება, წინასწარ Facebook-ს მეშვეობით მოხდება ორგანიზება კონფერენციების, თუ საკმარისი რაოდენობის სურვილები იქნება, მოახდენს მომავალში შეგიძლიათ დავგეგმოთ ცოცხალი კონფერენცია. დამატებით რა შეიძლება ვთქვათ, ზოგადად თქვენთვის ძირითადი ინფორმაციის წყარო პროგრამის გამოყენებასთან დაკავშირებით იქნება ეს ორი, ანუ ვიდეო გაკვეთილები, რომელსაც აუცილებლად გთხოვთ, რომ გაეცნოთ, გამოიჩინოთ საკმარისი მოთმინება და მეორე მხრივ კონფერენცია. ასევე ჩემი თხოვნა იქნება, რომ მაქსიმალურად მიაქტიუროთ, გამოხმაროთ პროგრამის დახვეწაში, განვითარებაში, მოვაწოდოთ თქვენი აზრები, თქვენი შეფასებები, ანუ უკავშირი თუ იქნება ძლიერი პროგრამის და მოხმარებელს შორის, ეს ყველა შემთხვევაში ორივე მხარისთვის სასარგებლო იქნება. თქვენ მიიღებთ უფრო დახვეწილ პროდუქტს, მე მექნება შესაძლებლობა ვიცოდე რა მოსწონთ მოხმარებლებს, რა არ მოსწონთ და შესაბამისად დავგეგმო ჩემი სამუშაო. მადლობას გიხდით ყურადღებისათვის.